ეს რომ მოვედი და იმ დღესვე რა რა უნდა მექნა? ტურისტული არ მქონდა და დარჩეკი ვაჭრობი. ყიდველები ყავთ? ყიდველები ნისია, მოგელცალხენა. მოგელცალხენა, ნისია. კი ბატონო, ხარი ხარალი არის, მოტანადგი შენ თუ არა. მაყობილო არ ვარ ნაღდად, ისეთ ცოტპირობებში ვცხოვრობდი, ეხლა მეფურად ვარ, ნუ რომ ვთქვა ეხლა ასე, მარა არის ძანი, ხარვეზები ცუდია, დადვალში წყალია, მონკანები არ არის ნორმალური გაკეთებული. საშინელება უბრალოდ, დაღი რა დღეში, პირდაპირ მოდის წყალი ამაში. და ქვემით მოდის, მე რა ისენეს დი. სისვენის გამო ყველაფერი გაკუჩებულია. წვიმითაც ზევით არ აწვიმს, უბრალოდ ასე გამოდის წყალი, სველდება მთლიანად ყველგან კედელი და ვართ ასეთ მდგომარეობაში, ყველაფერი გაფიჭებული, ამას თქვენ თვითონაც ხედავთ. აი ამას აწვიმს, ეს არ არის შიმით გაკეთებული, როგორც საჭიროა ისე. გეკეთეთ მთლიანობაში ამ დასახლებას როგორ შეაფასებთ? რა ვიცი, დადებითად რა. არც ერთი არ არის ცუდი, მაგრამ ყველა შერეული ხალხია და ხო იცი, ახლა ყველა ერთუაზე არის. და ჩვენი პადიეში მაყოფილი ვართ, ისეთი კარგი ლამაზი და კარგი მეზობლები. ისეთი კარგი მეზობლები შეხვდათ ჩვენ.